ხარიდან თავის ქებას ეულებს. თავის ქებისაკენ მარადიული წოლა და სწრაფვა ახასიათებს. მე ჩვენ ზოგჯერ ნებით, ზოგჯერ კი უნებლიით. გავათავისუფლებთ მას ამბოთვიდან. უფრო ხშირად კი იგი თავადი თავისუფლებს თავს და უკვე თავისუფალი სასწავლებლებს ჩადის მეცნიერებაში, ხელოვნებაში, ლიტერატურაში. ყველა გენიოსი მე ბოთლიდან გათავისუფლებული ჯერ მგონია. მართალია, ზოგი დიდია, ზოგი პატარა, ზოგი უფრო ძლიერი, ზოგი უფრო სუსტი, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ბოთლიდან გათავისუფლების გენიოსი Sanca e kitre tasets ba bote mo. Ai, ai ma, albat tasets, ubro mi asre ufikre. Siqvalili tsulshi shedis. Albat, khol shemtkhvashi, rats ki ranne saganzuli mi unchebia gmets adamianistvis, es siqvalili sneji. Tsodva is kats, vitsa michis kats tis kalesh tsala. Ve bavshebi miqvars zali. Ve mineri kats khotu. Tven? Me deda var da, es chem pirdapiri movaleobi. ძალიან ძნელი კი აქ ალბატონანი ყა ითქვენ რომ ძანეთი ჩემს თამას კუჩში გავსდეო ასე მიწევს ხშირად ბავშვების კუჩი დება რამე არ გავაფიჭონ არ მოიპარონ არ იჩხუბონ შემდეგ ასეთ ბავშვს შეიძლება ვეზისხები კიდეც თუმცა გავხნა ყველაფერს ამას ხომ მათი სიყვარულით ვაკეთებ თორე ჩემის თანაყანის მუშას თავრობა სადიშოს ძნელი ყარაჩა ძალიან ძნელი მისი კი არა საკუთარი შვილის აღზრდა უჭირთ უკვე თუ თვალი შენი მარტო გასუნებდე შენ აღმოიღე იგი და განაგდე შენ და რამე თუ უჯობესა შენ და რაითან წაწმდეს ერთი ასოთა შენთაგან ვიდრე ყოველი გვამი შენ შთავაზეს გემთხვე აბა რთული და უკაცეს კანონი ეხოთა ბალბატონი როგორც გავიგე, აღმოიღე იგი და განაგდე შენ და თვალი გამოიქარეო. მოიკვეთე იგი და განაგდე შენ და ხელი მოიჭერიო. მანკანოთა შედარებით ჩვენი კანონი სამოთხეა. ეს კანონი არა, ზება ეს. ებრულ კანონი იყოს შენი მსოფლიო ცალთვალა. ზება რაღა? ყოველი კანონი ზების განგავლებით. და მაგრამ გიქნები, რაი ხომ ზებას თან რომ კაცი მოვა, ქალბატონმან იყო. ისთვის ცნებების კითხვა უფრო ძვირადია. ალბათ ასეთ ცნებებს ბავშვ სკოლაში და ოჯახში უნდა უკითხავთ. თქვენ თუ უკითხავთ თქვენს თამას? თამას? სხვა შეხედვის არა. ამაზე არც მოხდია და მე გონი ჯერ საერთოდ არ ეგ მაგცნების კითხვა აზრი არასოდეს არის ქალბატონოვანიკო. შეიძლება მოხდეს ისაც თქვენ მიხარით, თქვენთან მილიციაში. მოკარი, ყველა ჩემო. არც ისება ჩემი დაწერა. აი, ხალხო, მაგრამ ჩემი შვილი მონასტრის კედელზე მოხარული ფრესკა არის. რომ ხოლოდ ერთი დამოწერა. როგორ ძანი? შილო, ან
ადამიანი ეს გარანტს რომელიც ფაში უნდა ადამიანს როგორც კანდიდატება შესაძლებელი შეგოვა რომ ფაში ლეიბრიგაში რომელიც ათამი ძალები ხალხობრივი მოდა მადაში ჩადენილი უძლობა ხელოვნება არ არის და ციფი არის ხელოვნების ნიმუშზე საგანგებო კაბი ბასტი თუ ადამიანის აღზრდა ხელოვნება ჩადენილი როგორც ხელოვნების ნიმუშია ათამი ხალხობრივი მოდა ფანიშო ხელოვნების ნიმუშია მეტად ჩემი თანამშრომლები და მოწმეები კი ხელოვნების საგანგებო დარგში მოსული გეგმაყურებლები რომლებიც შტაბეჭდებოდა ციფში მხოლოდ არ მიწოს და არ ვადასერებს მე გამიკადებია მაგრამ თქვენს გამომძიებას გამიწოს არ შეუძლია რატომ იმ რომ მასწავლე ისაკია რა ჩემს შულს ჭირდება კერძო კაცი მოყარეობა გულის ყურს და მოთმინება ხანდა შესაძლო გამოვა ცოტა ძალიან ცოტა კაცი მოყარეობა გულის ყურს და მოთმინება შარიშა თქვენ გონიათ საქმეს სხვას გადავცით თქვენ შულს ამით რამე შეიძლება პირველად ხედავ საკუთარი შვილის სიმართლეში ასე დაჯერებული დედას. და შვილის კი არის საკუთარი შვილი. კარგი ეთქვა. ასია, იმიტომ რომ მე იმ კლერად არ გამიზიდე. არცეთი დედა არ არის ქალბატონო ანუ კლერად მორფინის და სხვა. 500 წლის განმავლობაში სახარებას მასწავლებს. დავუკითხავ. მე ზედა ჩემი 10 წლის მანძილზე გერმანულს მასწავლებს. გამიშვებდა ხოლმე გერმანულის მასწავლებლად. გვარიც მასწავლოს მისი ნეიგაუს. მე კი გერმანულის ნაცვლად მთელი დღე ვიჭექი ვარაზის ხევში ვიჭექთან და 4 თითის სტუდენტს დავუყურე და ჩინებულობას ვისწავლე. პატრიცემ მომიგეს. შემახვალე ჩემში. ეკოლო შეუძლებელი ხალხო ძიებს და შემახვალე ჩემ და მე მას ყველაფერს მართავს. შეუძლებელი. როგორც გამონაგრისებს. ასეთ გამონაგრისებს ჩვენ არ ვუშვით. მას ყველაფერს. კონდომიად. კანჩემ საგუნზე როგორ მოიქცეოთ? რატომ მიდიეთ? ქვეს ადგილზე მე ყველაფერი მასწავლებს. და ციხის ფანჯრები და თეთრ ბაირაღებს გადმოვიდი. აი ხომ ხედავთ. მე მართალი ვარ. რა თქმა უნდა, თქვენ მართალი ვარ. მაგრამ ახლა თქვენ წარმოვიდგინეთ დედა თქვენი სათავე. მე დედა ჩემს თქვენ რომ ხართ ასეთ ძეში არ უნდა შევაბრუნო. თქვენ წარმოვიდგინეთ. მაგას მოიწვით. კარგი, ვესტები შეგახედე. თქვენ ალბათ ძალიან ბევრი ხალხი გაქვთ. წინა დრო მეორე მაძახებო. ახლა ფიშმის არ მაძახებო. რატომ? არ ვიცი, ალბათ იციან, სულეთი არ დავეხმარებ. ყოველია, თქვენი სიტყვა არ შეიძლება მართალი. ნუ მეფერებით ხალბატონო, თქვენი შვილი თუ მართალი არ არის, ვერაფერი გუშვით. მადლობა. გამილაფრის საქმე მე გადმოვთქვი ხელსაწყოში. ძალიან სასიამოვნო. რატო სასიამოვნო? არ ვიცი. ვორიცი რა სამ. ისე დილობის ეგ კარგი. დავიწყოთ პატარა გამოძიება. რა დავიწყოთ? საქმე დავიწყოთ. რა საქმე? საქმე ხუთი თვეა დაწყებული. დავკითხეთ. ახალი ამბავს საქმე. ახალი არც არ აქვს. მას ძველი აკატერია. აბა ისთვის მომწანს პატარა გამოძიება. ისე მოვიდა. უნდა და მენახე ჩემს დამილახოთ. ჩემი ნახვა თუ გინდოდა სურათი მან და მქონდა. ნაკაშიძე, სურათი მკვლელს გავხა რა ვქნა? დავჯერო სურათს. რასაც ინდის იგი კანახელს ისქენით ბატონო გამომიწერა. საქმეს რა უყურს საქმეს. რასაც საქმე და სიმდის იგი კანახელს ისქენით. შენს ასაგებოდ ხო? სამი ფაქტორი მეტყობებს ნაკაშიძე. რა? რა მეტყობი ჩემს ასაგებოდ? პირველი, შენ დამილახვის ჩვენება გაჭრივაში მიგდოს ერთ ერთუნეთთან მოლაპარაკებისა და შეთანხმებით როგორც საფრანგეთშიც უნდა თარგმნა. თქვენ რა გედებათ? დაზარალებულ ხარაბაძის 1500 მილიონს გამორიცხული. მე უფეთ ამ თქვენ ისიათ ქეიფონები მომედობოდი და ვინდეო. ამიტომ ყველაფერი თავი ასე ეს მოხდა. ამილახვარმა ყველაფერი თავის თავზე არის.
ეს არ არის სიმართლე, ბატონო გამოძიებელი. ამი დახარი თავს დამნაშავეს, დამნაშავეთ ძმებს, რადგან მან ჩამიყვანა რესტორანში, მან დაარქვა ამი დახარს, მისი წყალობით დაკარგა მეცხრე სუნანი. ამი დახარმა და ამიტომაც იგი თავს დამნაშავეთ ძმებს. ერთადერთი მკვლელი კი ხარაბაძია, ხარაბაძე. დაწერით, რასაც გეუნებით, ერთადერთი სიმართლე ისა, რასაც მე ვამბობ. თუ არადა დამანებით თავი, დამაბრალეთ რაც გინდათ, დამანებით თავი. აგავს ეს ოქროები, გიხით ეს, გაუფრთხილდით ხარაბაძეს, არ გაგიცივდეთ, ცივინიავი არ მიაკაროთ. ტვინი შერყევა არ დაემართოს უტვინოს, კრეტინს, ამერიკიდან წამლები გამოაგზავნეთ, მისწერეთ საელჩოს, გვეღუპება ბურჯი და მოამაგეთო ჩვენ კი ამოგვალპეთ ციხეში, ბატონო გამომძიებელო. სად არის სამართალი? ჩვენ საპატიო ნიშნის მედლებს უნდა გვაძლევდეთ, ჯილდოებს უნდა გვირიგებდეთ, გმირთა მოედანზე ძეგლს უნდა გვიდგავდეთ ასეთი ნაძირალას ცემისთვის. მაგრამ სად არის სამართალი? მიმიფურთხებია თქვენი სიმართლისთვის. დაწერეთ, რასაც გეუნებით. საქმე დაიხურათ, ხო დაწერეთ. თაღდრეში გავს ბიჭონ ევრები, თავი არ გეცოდება. აბატი იქრა თუ არ გამოცდები. თქვენ ალბათ თქვენი საზომებით, ციხეში კი სულ სხვა საზომებით. აქ ნერვები დაწყვეტაზე გვაქვს, ჩვენგან დამოუკიდებლად თავს ვერ ვაკონტროლებთ. ნაძირად არ ყოფილ აკაში. ამ სხვა ასეთ შემთხვევაში შეეძლო დაიღუპა ამილახვარი. ამილახვარს არ მოუკავს, როგორ დავაბრუნო? ნაკაშიბი, გამოდების პრაქტიკაში არის რამდენიმე ფაქტი. შეიძლება, მაგრამ არ დამინახავს, კარგად არ მახსოვს, ზუსტად ვერ მოგახსენებ. ნუბიც ძალიან გავს არ გათქმას. და ხანახან ეს ნახევრად არ გათქმას. საკმარისია თავის გადასარჩენად. რასაც გეუბნებით იმას დაგიწერებს. მე შენთან დასაკითხად არ მოსულა ნაკაში. აბა ის ის მოძალ, ბატონო ნაოზი. უნდა დაახმარო და რჩევა უნდა მომსი. მე რჩევა უნდა მომსი. იქნებ რამე დეტალი გაიხსენა ხავს რა მოვიკინე. ქვა დამიგდებ, არ დაცულდებ ფეხი რომ გამოვიდო. არ დამშვენების მიხედვით წყალს მიყავართ ფიჭში. ეს თვეებია მეც არაფერს ფიქრობ, ბატონო ნაოზი. ერთადერთი მოწმე ხარაბაძია და თუ გონს მომიდა ის ფიტვისკია. გუშინ საავტობუსში ვიყავი ხარაბაძე გონსმოდისო. ერთ კვირაში დაუბრუნდება მეხსიერებას და გონებას როგორც ექიმი ამბობს, მაგრამ გაიხსენებს კი. მოინდომებს იმ ამბის გახსენებას, რომ გაიგებს კაცი ამ მკვდარი, ან უკვე იცის, რომ კაცი მოკლა. ბატონო გამომძიებელო, არ ეცოდინება, საიდან უნდა იცოდეს, როგორც კი ბოთლი ისროლ ამილახვარმა დაარტყა. რა დაარტყა ასეთი ამილახვარმა, რა მუშტია? ექსპერტმა დათნა განმუსა ბლაგისაგანი აქვს ჩართმული. არა, ისე ჩართ. მაშ, შენა მოფრო მარიცი ის? არიცი, არა ბატონო გამომდი. რომ გაიგებს? ვერ უნდა გაიგოს. როგორ მოვა ტყუოთ? ეგ ტყუილი არ იქნება ბატონო გამომძიებელო. მას ხომ კაცის მოკვლა არ უნდა და რომ გაიგებს შეშინდება და არ იტყვის სიმართლეს. არ უთხრათ, გემუთარებით, თხოვთ არ უთხრათ ბატონო გამომძიებელო. დათნარი რა ქوارო ტრესო. ალო ლიმინაშვილი, ხელადევა. ახლავე კამოს ქუჩაზე სასტრაფოში კაცი გაგზავნა. ო, მილიციელი მეორე პალატასთან დადგეს და ვიდრე არ მივა კაციშვილი არ შეუშვა კაციშვილი. მეორე პალატასთან ხარაბაძე ავატო. მარტო ტყვის. არავინ არ ჭირის უფალი, არც ექიმი. მოქმედების გარეშე ჩვენი ლიტერატურული ყოფა დაკარგავდა სითბოსა და ეშხს, სილამაზესა და მზიურ ნათებას. მისი ღვთიური ნაწარმოებებიდან სწავლობთ სიყვარულს, მოყვასის, მშობლიური კუთხის, თბილის ქალაქის, წინაპრების, ტრადიციების, მშობელი დედისა თუ სამშობლო ქვეყნის. და რა არის სამშობლო? სამშობლო ის ადგილია, სადაც დავიბადე.
Ne-am samșoblu rapierenis tău și samșoblu hăsuri sa solis triconia. Rucur supari samșoblus. Ertia, cuhana zida. Ani ne-am, aga mițărătulis gantia dia samșoblu. Anu, arda simhema. Samșoblus, aruiș tău artme. Cueți, nurvișe gwețile batore. Iste trez tău ahri. Barsațki gai țineva. Picrov samșoblu. Dau uita acum ce ne uiți, galobani, sinanului saniaris. Demetre me pișe harvena. Pata sa a cadria. Ketea de dobriș de așa întului în cele. Amaris, uir guini dau, e prins ca o sani. Icna, lazia, samșo. Aba dau guni. Tu da blaria, da ciochi uma unda da gătma. Tu ma blaria, sa și hala porobi uma. Eski, sa o țvăr, gau s-o loțua. Loțua, ghii, se ară prăsuc deba, rogăt samșo. Samșo, ufrumetat gaciruva la pirvili, uidre, alhenada, esa stau. Uid prin auida gazmo hepisas. Caucasionis dit, tecr papas rom taina. Da, el și burtica gecineva. Esa e samșo. Kidu, zalu, ata, po, urle, mitiziva. Mica, schel și romailevda, zirs da grabina neva. Esa e samșo. Misis, patara, ochvani. Și stau uita în bolonte, saha mă te rog, verga hoar. În temi nașnop, megobari, șecuteba, mogi kit house, mogi alerseba. E sari, samșo. Idem sope. Și adați, solțul și ei, radgan, oi la dogoșenii dobili iada. S-a pat la drăsnațe vreo. Ițul lui Bulihar, s-a să pe sița. Samșo, colă pe Isa, romlis gareșe, sița să le așa guzi. Nelia, itrota, uțpăt. Au picrevlat ca tu rari samșo, adică guspat. Au picrevlat ca cucea și samșo glosa tu sigurile și neizile de mărea. Eu visc la tu, rari samșo, și eu zile vreun. Samșo glo, albăt si ță-ți hlieda. Amit obăt smidi, s-am cozit de acolo ca si ți ți-ți hlied ca o mățvare. Am sigurul sromaru ce-ți bol. Sadga goni rakat snopa. Ikneb imistvis miqvatar mkholod rom sakartvelo kvelas. An tu fikrob da mshobeli chen. Chemi sitsotskvis kars rom aghida. Romis patara ughono bavshu detaze upro shekvari. Arts nakhidurtan ar mibrzolia da arts arabi vkafe mozare. Arts temuris tsin ar mitrtolia da arts misuria mistvis bozare. Sheni sakhili. Ragad matrtolobs. Romar Coriuar, cirșim paroiat, icnem, imistuis getarpi, martoden rom, sakarton, cucunia zahid. Sidan gadiket, schiva doțunis. Hmerti romar mțams, kartul mițaz de pex rom, davat gam radvil oțebi. Zuhas rom uarhan radu curțunom, simenus, asem goni, marto ce mihan. Așe uzri amcem, sigurul, zmagram sițoț hres, radmi ce mihan. Rahat gamxdara sheni saxeli chemtvis mzesavit sada satan iknebi mistvis rom shats didebas sheakdnen chemi mama papa tsarvitsi vpitsa varvitsi gmerti vitsamoho da gmerti khar khati rad minda svada safitsi rotsa sitsatskhres sheni mirchemni khar damsi varvs rad minda bo tuki matsamebs brzno Imistuis mihoat de mihoat, rom, sakartu, dăm sakartu. Caspi izguit zamosu o karaune, te bokseba uitro patera kiano, gubazis da mitri datis kalakeba. Inu ar cuero zamtar zapkul janghiano, momihevi, uit ibrzo da sakartu loros, telau da mongoli da langtemu. Uit buchinau da mzgiz sriveb ze sasakhelo, gorda, Хмали твит мзесавитан теб. Ацайдан моденила эс хваха. Раундода там патара цалкотидан. Рато мецва картвел дедас мудам талхи. Картвелები хмас радлестнен ბალღობი. მომიყევი საჩეჩერდა კიდობან. როცა შთანთქა მიაღვარმა მთადამდელო. სად დაიწა ისაყვან ვაზით წნული. სად იშვა და დავაშკაცდა საქართველოს. Cartwheels, you want me to have it.
სხვა სუმღერო აგაჟღერე განამიყო თიჩო და რო ხოტვით ახალობი და გული განაგული შეძლო წვით გაიცნო ყველა ნარი მა აღკულეთ ის შარბათა დამწყებში რაც მიქონდეს აცვეთენ ეს საუბარი გაჩენილი ქართულის საგანში საქართველოს სიყვარული ახალობი მას უმღერე რომ გოსანი მასახელო რომ კრებულის ლექსი სავსებელა გოსის სათაური იყოს საქართველოს ისთვის ადამიანის სხვა ამდე დახრის ამე ნაბადი დგება თორე რუბლებში თვის რუბლის შანდალში დნება ყარი სალამურს უკრავს მოსაგონებლა ძველთა ქართლის ციცოცხლეს სუნთქავს შოთა რუსთველის ძეგთა ქართლის ციცოცხლეს სუნთქავს თორე ნაშუქარ ბნელში შოთა რუსთველის გულთან თვისგან გამოთვლილ კერჩში გაშლის ქაღალდის გრაგნის თაწმინდის სიო გრილი გადამულ წარბებს გახსნის სახე ქვისაგან თვილი ზეცით მოუხმობს თვითმა თვარი შედგება განზრახ პური დაუგდო სიტყვას ჯობს სიცოცხლესან აზრახ თვარი რუბლებში ითვის თითისვით ფოთოლი ვერხვის უკვდავ სულერა სიტყვის ვინმე მელექსე მესხი უხლებს მოიყეს ცეკლი ვისკენ გაიწვის ხერებს მაშ ღერდება ნელი თამარს ვაქებდით მეფეს თვარი რუბლების ტახზე ზის თამარივით ბადრის შედგება ამ გოსნის ხმაზე თუთით დაუგდო ყადრი გაუღიმა და რუბლის ჩამოითარა ჩადრი ყარი სალამურს უკრავს მოსაგონებლა ძველთა ქართლის სიცოცხლეს უკავს შეთა რუსთველის ახა მახმათი ხიზილბაშები ხამი ტკივილი შეშინებულ მეციხონეთ შლეგი ფრატუნი ცხენთა ლაშების მახმათის ლანთი ლასლას სწორედ ნამგალა მთვარე და სხვა ვარსკვლავი ქართლის ლურჩცაზე მოკიაფი ასე აზიზად აღა აღმათხა ჯარი კარავთა და ხმალდაკარგული ჯვარი ვაზისა დედა თბილისი გმირის ცრემლები დედა თბილისი მტკვარი გლოვით ანამხერები ანამხერები გლოვით ზარები წანის ისვენი სისხლის მეწყენი
და სიკვდილის რაშით ტარება არც ერთი სახლი დაუნგრეველი დოლბანთიანი საჭურისის ახალხარი დედატბილის ნათელომზისა და შენს ქართულო მიწავ ასევე ქართს გადახედი და თუ კიც არ გაოცდები ასე ცვირად რადგან ახმა მივდე. სადაც არა იარაბიანი ასეთიში და საქართველოს მატიანი სავსეთი დები. გულის სიღრმეში გადამიშლი. იქ წიწამთან მე არაბის ტალღებმა მითხეს. ქონდა სიცოცხლე და ხიმილი ქვეყნის საყოფი. შენ საქართველოს ურთხეული ვაზივით გთხრიდნე. რომ არ ენახათ შენი ნაყოფი. იმ გაგლის ჩრდილში სესასწრებდი ცისკარზე ხიმის. ქვეყნის ვარამი თგული რარიქ დაგმძიმებია. ამას ჩიოდი, ღმერთო ჩემო, სულ ძილი, ძილი, შენ კი არასდროს არ გძინები. კაც რომ სცოდნოდა, ხალხი მკერდით დაგიფარავდა. მიწა ადირდა, დალოცვილი, ქართული მიწა და ლოდი ცრემლებს არასპარავდა. ვინ გაგიმეტა, თვალზე ვინდი, ვინ გადაგაყრა. მაგმაჯის ცემა რამარჯვენას ჩაუკეტია. შენ ჩაგასვენეს სამარეში ილია, მაგრამ ენი დიდება იმ სახლობში არ ჩაეტია. შემოგრუნდება ცხოვრება წარმა. გესმის სახლობში შვილთაღაღა, ძმათაღაღა, ხმათაღაღა. სანამ არა წიწამუძე არავა მახლო, შენს ნათელშვილი არ ჩაგდები შვილს მარ. შენ ლალი ხარ საქართველოს სიმონიც, თბილისი და თბილი გურის ფეთქი. შენ ძებნაში საქართველოს ლაჟვარდ ცაზე მზეს რამდე გზადა ყვარდა. საქართველოს დიდი დაფნის გურგუნიდან ათასი გზით მოწყვეტილი, მაგრამ მაინც წაგრეჯილი მტრის პირიდან ქართველის გულს დღევანდამდე. შენ კრწანის სამას გმირთ არაგორდა და წყვეტილი გულის სიმებს შეხვდები. შენ თბილისი კი არა და იმ ქართველთა დაუმშრალი თბილისის ხრის წვეთება. შენს კედლებთან, ვინც თავს მტრისგან იმალავდა, მას დედის რძემ წარე შხამად შერგებია. ტყორს რომ ხედავ, ეს მთის წყალი კი არა და სისხლი ნარევებს. ორ გასალის უდრეკელი ფარი ხარ და ხარ თამარის ღიმილივით დახატული. ქართველების სალოცავი ხატი ხარ და ცის ნათელი. შენს ძებნაში საქართველოს ლაჟვარდ ცაზე ზეს რამდენჯერ გზადა კვალი დაჰკარგია. შენ თბილისი კი არა ჩემო კარგია ის მაწებს ნატვის თვალ რა დაგქვია. ამწვანებული ქედები გვარდი ყაყაჩო იერი მახმარის მხრიდან მოსული ნიავი გადამთიელი. თაზე თამარის ციხეა და ციხემ ზეცაგახია. თავზე რომ ჯანგი ეხვევა გურული ყაბალახია. ჰეი ამოდი ძმობილო შეხედე მზეს რა ახლოა. იქით ტოლების კალთები ირმების საბალახოა. და ეს გურია კი არა სიცოცხლის სამოსახლოა. უბაზოულო მითხარ შენი სადავე სადარი მეფე გუბაზის რაშივით რომ გაგიშლია ფაფარი. თვალივით რომ გადმოგორდა ცეცხლი ხომ არ გარია. ეს მზეა თუ ნინოშვილის გულიდან ნაბორდანი. ამწვანებულო ქედებო ვარდო ყაყაჩო იელო ვახმაროს მხრიდან მოსულო ნიავო გადამთიელო. გზა ვარსკვლავებმა დაპოვსეს და ზეცა ქედებს შემთვია. ერთია დღე და საღამოს მიწა და ზეცა.